მე ვფიქრობ, სწორია მონაწილეობის მიღება და სწორია ყველაზე მთავარი გზავნილის გაჟღერება, რომ დაიხუთა უკვე ჩვენი საზოგადოება ნაციონალური მოძრაობის და ქართული ოცნების მიერ პოლარიზებული პოლიტიკური სივრცით. არის სამარცხვინო პირდაპირი მნიშვნელობით ერთიც და მეორეც. პირდაპირი მნიშვნელობით ეს არის ორი ორგანიზაცია, რომელიც არის აბსოლუტურად დაცლილი ყველანაირ ზნეობრივ თვისებებს, ზნეობრივი კომპონენტის მორალის არაფერი არ გააჩნიათ, იბრძვიან მშრალი ძალაუფლებისთვის. ეხლა მე არ ვიზგულისხმობ, ჩემთვის ოპოზიცია დღევანდელ მოცემულობაში არის ნაციონალური მოძრაობა. ეხა თუ ვისაც არა აქვს მანდატები, ის ისე ვერ შემოვლენ ამ პარლამენტში. დანარჩენი ეხა ყველამ უნდა იცოდეს ძალიან მარტივად. არც ნაციონალური მოძრაობის დღის წესრიგი და არც ქართული ოცნების დღის წესრიგით ჩვენ არ ვაპირებთ პარლამენტში მუშაობას. ჩვენ ვაპირებთ ჩვენი მანდატის დღის წესრიგით და დღეს თავარი დღის წესრიგი არის აი ამ ორი პოლიტიკური მახინჯი სუბიექტისაგან მაქსიმალურად მცდელობა, რომ ჩვენი პოლიტიკური სივრცე გავწმინდოთ. რთული ამოცანაა ძალიან, მაგრამ ეს ყველაფერი არის შესრულებადი სწორი გზავნილით და საზოგადოებისთან სწორი კომუნიკაციით. ეს არის თავარი დაკვეთა. ეს არის თავარი, ჩვენ ხედავთ ხო ამ დღეების განმავლობაში თქვათ რაღაც ნაციონალური მოძრაობის ორგანიზებული მიტინგი, გასაგებია გვესმის, რომ ადამიანებსაც გააჩნია და ჩვენ არ ვიჭრებით არანაირ შეფასებაში, მაგრამ ნაციონალურ მოძრაობას რა უნდა აქ თავარი შედეგი მიიღოს, რომ ნებისმიერ ფასად დაბრუნდეს ხელისუფლებაში და ქართულ ოცნებას რა უნდა, რომ ყველას ერთად გაერთიანოს და დაუძახოს ნაციონალურ მოძრაობას. ეს არის ამ ორი მახინჯი პოლიტიკური ორგანიზაციის დღის წესრიგი. შესაბამისად, ჩვენ ვეცდებით, რომ ჩვენ ამოვარდეთ მათი დღის წესრიგიდან და ზუსტად ამოვარდეთ იმ კონიუნქტურიდან, რაც არის დღეს შექმნილი და ადამიანები, რომლებიც სხვაგვარად ფიქრობენ, ჩვენი ამომრჩეველი, ჩემი ამომრჩეველი, რომელიც სხვაგვარად ფიქრობს, რომ ეს ქვეყანა დაიხუთ ამ ორი სიმახინჯისაგან, ჩვენი სათქმელი დავაფიქსიროთ ყველგან და ყოველთვის. აქცია იქნება, პარლამენტის ტრიბუნა იქნება. არ მაინტერესებს, რა საპირებს გიგა ბოკერიას, არ მაინტერესებს. აქციის გამართვას. საერთოდ არ მაინტერესებს რა ფორმებით ისინი გამოხატავენ თავიანთ სურვილს დაბრუნდნენ ხელისუფლებაში. არ მაინტერესებს გოკა გაბაშვილის ნებები დაბრუნდეს და ისევ ძარცვოს ბიუჯეტი, როგორც ძართავდა, ხვდებით? არ მაინტერესებს, იმიტომ რომ თავის დროზე ქართულ ოცნებას ეს ადამიანები უნდა დაესაჯა. ლაშა ნაცულიშვილი რო ლაპარაკობს ეს პროკურორის მოადგილე ყოფილი, რომ ჩვენ არ დავსაჯეთ დამნაშავეები, იმიტომ არის დღეს ეს მოცემულობა. ამიტომ ჩვენ არ ვაპირებთ ამ ადამიანების დღის წესრიგში ყოფნას. ფიქრობ, უნდა გავაჟღერო იმ ამომრჩევლის, იმ ჩვენი მოქალაქეების დაკვეთა, ვისაც ატანა არა აქვს ამ ორი პოლიტიკური ორგანიზაციის.